ვაგრძელებ ულუშონა ეს GTA 5-ში და ვინც წინა ვიდეოს უყურეთ, გეცოდებათ აქ რა გვინდა ჩვენი უმშვენიერესი Lamborghini და წინა ვიდეოს ვინც უყურეთ, ისიც გეცნობათ, რომ CJ დაიწვა და ნუ ამ წუთას ალბათ ჩემი აზრით სიკვდილს ებრძოლება. თუ სიცოცხლეს, არ ვიცი როგორც არის რა. თუმცა თუ გინდათ რომ CJ გადარჩეს, აუცილებლად ავიყვანოთ ეს ვიდეო ეხლავე 10,000 ლაიქს და დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს, ავიდეთ 400,000 გამომწერზე. და სანამ CJ სამოწყაფოშია, მანამდე მე გადავწყვიტე რომ დრო მეხილთა და ჩამოსულიყავი კუნძულზე, რომელიც ჯერ კიდევ შესასწავლი გვაქვს ამიტომ, ოკეი, ჩავჯდეთ ეხლა ჩვენს უმშვენიერეს დაბრუნილ Lamborghini-ში და შევუდგეთ ეხლა კუნძულის დათვალიერებას და დღეს ნუ ქალაქშიც მომიწევს ჩასვლა რა. ეს კუნძული უნდა ავიღო, ანუ არ მაინტერესებს სანამ CJ გაცოცხლდება, კი არა და გამოკეთდება, მანამდე ამ კუნძულს მივხედავ და კაი, ესე იგი იქ დაცვა დგას და იქ უკვე ვიცით შიგნით რაც არის და ერთადერთი გზა რომ ამ კუნძულის ბოლოში გავიდეთ, გადის ამ გზაზე, რომელიც დაცვებით არის გარშემორტყმული. გავაჩეროთ ჩვენი ლამბო აქ და აქედან ერთი აბა ჩუმად ამოვიდეთ და მაინც ეხლა სნაიპერით დავზეროთ იქეთ რა ხდება. ნუ ეხლა ჩვენ ტექნიკა არ გვიჭირს რა თქმა უნდა. აქედან ჯერჯერობით არავინ არ ჩანს და აქედან ვისხედავთ. ერთი დაცვა, ორი საგუშაგოებზე, რომლებიც ვერ გვხედავენ. წამოვიდეთ ესე და იმედი მაქვს აქ დათვი ან ლომი არ შემჭამს, იმიტომ რომ რა ვიცი ისეთი ჯუნგლების ხმა ისმის. იქით ვინ არის? აქეთაც არავინ. ნენელა აქეთ აქაურობას მიუახლოვდეთ და თან ყველაზე ცუდი რაც არის იქით შემოღობილი არის მართუხლართებით, ანუ ვერანაირად ვერ გადავალთ. კაი, აი ამან არ დაგვინახოს აქ. აუ, მეთქი ვენახი არის აქ ყურძენი და მეთქი აქ რა მოგიყვანა შედალოცვილო. კი, წამოვიდეთ, აქ ჯერჯერობით ვერ გვხედავენ და იმან ბინოკლით მაინც არ დაგვინახოს ყოველ შემთხვევაში. აქეთ რა ხდება? აქეთაც არაფერი. ნუ გიგისთან ერთად რომ მივედით იქით ისინი არიან რა. ხო, კაცშვილი არ ჩანს აქეთ. მეთქი ორი კაცი ყავს მოსახსნელი ხო მარტო? კამერები. აი მოკლედ აქ რო შევალთ უეჭველი მაგის მერე დაგვიწყებენ ძებნას რა. კაი, იქიცებით. აი ნახე. მთლიანი ტერიტორია არის მართულხლართებით შემოღობილი ანუ აქ თუ არ შევედით ამ საგუშაგოზე, იქით გასვლის იმენა შანსი არ არსებობს და ტელეფონიც არ იჭერს ეხლა პრინციპში აქედან სიჯეს რო დაურეკო, ჯანდაბას ეხლა მანქანით უნდა მივუახლოვდე მაგათ როგორღაც, იქ რო დამიწყებენ რაღაც საუბარს, ეგ რო მანქანიდან გადმოვალ და დავუშვებ რა. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5 არის ჩვენი და ერთ წამი, ვახ შენი! უფასო სკინი ხო არ უნდა აქ ვინმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკოს არქო და მიიღოთ პლუს ერთი კეისი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. კაი, დავბრუნდით ჩვენ ჩვენს მანქანაში. Black Mamba ამ კუნძულს დაიპყრობს, ბიჭო, სიჯის გამოკეთება და სხვათა შორის დღეს ფასდაკლება არის Black Mambის მერჩზე და ვისაც შეძენა გსურთ, აუცილებლად შეიძენეთ და მოასწარეთ, იმიტომ რომ ორშაბათს კვლავ ძველებური ფასები დაბრუნდება და დღეს და ხვალ შანსი გაქვთ, რომ ფასდაკლებით შეიძინოთ ჩვენი მერჩი, რომელიც ყველას ესე ძალიან მოგწონთ და თითოეული მერჩის მფლობელი არის Black Mambელი. კაი, უკვე შეგვამჩნევდნენ ისინი აშკარად, თან უცხო მანქანა რო არის. უეჭველი ყურადღებას მივიქცევდით და ეგ არის. ვსო. ე, გაიჯერე მოძრაობა. დავუხორე თამაში ან ვერ გავუღო. აა, ერთი წამი უფროსთან მივდივარტო? ვინ უფროსთან? აბა ერთი მითხარი. საიდანაა ეს მანქანა, საიდან ჩამოიყვანე აქა? უფროსმა ჩამომიყვანა ტო, ეხა ეს მე ვინ ჩამოიყვანა ამ კუნძულზე, თავი რამეს ხო არ მიარტყი. რაც იცით გადაიცით აბა ერთი. ეხა უფროსი უნდა შეაწუხოთ ბიჭო ამის გამო, ხო იცით რო გაბრაზდება არა? პრინციპში განებით თავი. ამ მანქანას პრინციპში აქ ვინ ჩამოიყვანა მის მაგარი ვარ. შედი, შედი ძმა, ბოდიში არ უთხრა უფროსს რა. არ არის ძმაო პრობლემა არა, ესეც ესე შევედით. იქიდან გაგვიღო იმან კარი და აქ ხადა ბიჭო სად ჩემოვედით ეხლა ტო? ჩვენ თუ ვანალიზებთ ეხლა მაგას, მოდი აქ ჩამოვიდეთ დაბლა. აქ რა ხდება? აქეთაც რაღაც საგუშაგოები. ბიჭო მეღადავები ეხლა სად ჩემოვედი ტო? ბიჭო, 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 რა მხელა მაპია დიდის ფიცო ვარ აქ როგორ გინდა აქაურობა დაათვალიერო და ერთ წამი აქ რა აქვთ ტო? მაინც იარაღი ახლო მექნება. ამათ შეხედე დედას ფიცა ვარ. ესკობარის კუნძულია ბიჭო მგონი, ან კიდე ის ავგუსტინი კი არა, ესკობარი ქვია მაგას და პლასტიკური ოპერაცია აქ მგონი გაკეთებული, აზი ხარ? ავიღოთ აქ იარაღი ყოველ შემთხვევისთვის. აქ წამოვიდეთ, არა აქ არაფერი, არც აქ. აქ ეს ტერიტორიები კიდე დაკეტილია. ოკეი, ზევით იმ საგუშაგოზე არავინ არ არის, არა, არა. მეღადავები ბიჭო, იმენა ესკობარის კუნძული გავჩნდეთ, ოღონდ განსხვავება ესაა, რომ ესკობარი არ ქვია მას, ანუ პაბლო ავგუსტინია მგონი, რა ვიცი, რას გაიგებ. ჩავჯდეთ, მთავარია აი მაგათ იმ სახლი სად არის ეგ, ოპა, აი იქით კიდე საგუშაგო, ეგ ყველგან საგუშაგოებია და ეგ ყურძენი ღადაობ? კაი, წავედით ზევით. ანუ თემა რა არის, იცი, ანუ მაგის სახლთან არ უნდა შეგვამჩნიონ ამ მანქანით, იმიტომ რომ მაგის სახლთან თუ ამ მანქანით შეგვამჩნიეს, ესე იგი დაგვერხა იქ ვერავის ვეღარ მოვატყუებთ. აქ იარაღის საწვრთნელი ბაზა, აქ რა არის? ზეითუნის ზეთი კი არა და ის ზეთისხილის პლანტაციები, ვღადაობ რამდენია და ოპა, ოპა, გავიჩერდეთ, ვითომ უფროსმა დაგვიქირავა. გამარჯობა, გამარჯობა, აბა რა უშვებით? აუ, დავკრიბეთ უფროსო მოკლედ. ვინ ხარ? ანუ ჩვენ ბოსმა დამიქირავა რა, ავგუსტინმა. ავგუსტინმა? ვერ ხედავ ბიჭო მანქანას ეწამე რამდენ კითხვას ოტო? ცოტა ხო ხდება ეხლა ამათ უნდა მივაწვეთ იქეთ რა. იმიტომ რომ ჩათვალეთ რომ ერთი დღე გვაქვს ეხლა ჩვენ ვადა, იმიტომ რომ ანუ ვიღაცა ენას უეჭველი მიიტანს იმასთან, რომ ვიღაცა ეს ტიპი დადის მწვანე ლამბორჯინით და მერე დაგვერხება, ძებნას გამოაცხადებენ ალბათ ჩვენზე. დაიტვირთება მალე და წავიღებთ. ძალიან კაი მიხედეთ საქმეს. წავედით, ცოტა გავბლატოვდეთ ეხლა ამათთან, იმიტომ რომ ეს კუნძული მალე ჩვენ დაგვექვემდებარება და ეს ყველა ადამიანი ჩვენზე იმუშავებს და ყველა Black Mamba-ელი იქნება თუ უნდათ და ვისაც Black Mamba არ უნდა კიდე. წავა მოუსვლელში, აქ რა ხდება? აქაც იგივე რაღაც იარაღების თემები. კაი. აქედან გადავხედოთ აბა ერთი დაბლა. ოპა, აი ჯარის მანქანა შევამჩნიე. ბიჭო, ძალიან დიდი კუნძულია დიდასპიცავა, რომელიც უნდა შევისწავლოთ მთლიანად, უნდა გავიგოთ სად რა არის, რომ მერე უკვე როცა შევუტევთ და სიჯი როცა გამოკეთდება, არაფერი არ იყოს გასაკვირი აქეთ რა ხდება. არა, აქეთ ის გზა შემოდის აქეთ მეორე მხარეს. აქ გადამალვე რაღაც პატარა საწყობები. ამ მანქანის მეპატრონე სად არის? არ ჩანს. ამას მოდი ბომბი, არა ბომბი დავუმაგრო, არა, არა, ჯერჯერობით ბომბი და რაღაც ეგეთები არ გვინდა. სუფთად ვიმოძრაოთ ყოველ შემთხვევაში და ნუ ელექტრო მაინც იყოს ეს ლამბო და ოპა. აქ რაღაცას მოვაგენი ერთი წამით. კაცის შვილი არ არის და რაღაც ტერიტორია, საიდანაც ჰაერსაწინააღმდეგოები ღადაო ბიჭო. შუქურა დედასპიცა ვარ. იმ შუქურასთან უნდა მივიდე და ვნახო ეხლა რა ხდება, მაგრამ ეს ჰაერსაწინააღმდეგო ბიჭო რა კაცები არიან, ჩემი რამხელა კუნძული აქვს ტიპს დათრეული და რეიფ ჩალიჩობენ აქ. ნუ იასნა რომ ეხლა კაი საქმით ესენი ფულს არ შოულობდნენ, ეტყობოდა ყველაფერს. ისევ აქ დაბლა ჩავიდეთ, მოდი და გზას გავყვეთ. უბრალოდ ეხლა ვიღაცებმა არ დაგვინახონ რომ ესე ოღრო-ჩოღრო გზებზე დავდივართ, თორე რაღაცას იეჭვებენ და დავაი წამოვიდეთ ისევ ესე ფრთხილად იმ საგუშაგოზე კაციშვილი არ დგას. აქეთ რა ხდება? არა ბიჭო რამხელა კუნძული ყოფილა დედასპიცა, რომ მე პატარა რაღაც მეგონა და სტივს საღოლ რა აღმოუჩენია. აქეთაც არავინ არ დგას. აქეთ უბრალოდ ამათი მანქანები და ვისაც Black Mamba-ის მერჩის შეძენა გსურთ, აუცილებლად გადადეთ აღწერაში მდებარე პირველივე ლინკზე, სადაც დაინახავთ ესეთ ფანჯარას და აქ გვაქვს ჰუდები, მაისურები, მობილურის ქეისები, ჭიქები, რავი, ბარათზე დასაკრავები და პაზლები. მაგალითად, თუ გსურთ ეხლა ჰუდი, აჭერთ ჰუდს, ირჩევთ რომელი მოდელი გსურთ, მაგალითად ბებო როგორაა სიჯის საპატივცემულოდ, Black Mamba Money ან Black Mamba. ნუ სამივე დიზაინი ჩემ აზრით განსაკუთრებული და კარგია. აქვე ირჩევთ ზომას, ირჩევთ ფერს, ირჩევთ რაოდენობას, კალათაში დამატებას და მიყვებით ინსტრუქციას. ანალოგიურად ხდება მაისურებზეც, მობილურის ქეისებზე, ჭიქებზეც და რავი ყველაფერზე რა. ამიტომ ვისაც შეძენა გსურთ, ორშაბათამდე მოასწარით და ლინკი აღწერაშია. აქედან ალბათ ანუ, ვსო, აქ პლანტაციებს დავურტყით ახლა, ვიღაცა ეგერ მუშაობს, კაი, არ მივაქციოთ იმას ყურადღება. ანუ პლანტაციებს დავურტყით ახლა უბრალოდ კრუგი. მოდი ახლა ამ საგუშაგოზე ავალ და საგუშაგოდან მეც გადავხედავ რაღაცეებს. ანძა ეგერთო. იმენ ანძაზე ავიდე ჯობია მგონი, დავაი წავედი და ანძიდან იმენა ყველაფერს დავინახავ წესით, თუ აქ ამ ანძას კიბეები ვახშენი. კი, აქვს, გადავრჩით. რას გახარ აქ იმოძრავე? ვახ, დაიცა. ერთი წამი, ვიმოძრაო კი არა, ეხლა არ უნდა მივაკაჩო. გამარჯობა. იმოძრავეს ბიჭო, ვინ ხარ? ტექნიკური სამსახურიდანა ვარ რა, ანძა უნდა დავათვალიერო ზევით. საიდან? ბოსმა გამომგზავნა ავგუსტინმა რა, ანძა დაათვალიერე რა ზევითო რაღაც სიგნალს ვერ იღებენ იქ სახლში. ავგუსტინმა? ხო, ის უნდა გამოვეგზავნი აბა. ადი. ძალიან კაი. ავგუსტინმა რო გაიგოს რომ ესეთი სულელი დაცვა ყავს, იმენა გაგიჟდება ტიპი, მაგრამ ნუ რას ვიზავთ? ბიჭო, რამხელა კუნძულია და დავაი წავედით ზევით. აუ, ვერ ავდივარ დედასპიცა ვარ. ვსო, წავიდა, მიდი. რას აკეთებენ ესენი თუ აგერ ნახე, აქაც რაღაც ის, აგერაც ჰაერსაწინააღმდეგოს დამონტაჟება უნდათ. და აი თვით ავგუსტინის სახლი, რომლის ჩვენს წინ არის თუ არ ვცდები, ხო არ ღადაობდო. ამხელა სასახლე აქვს ტიპს წამოჭიმული, ზევით ვეღარ ავდივარ? კი, კიდე ზევით წავიდე, ჯობია რომ ყველაფერი კარგად დავინახოთ. ისი აქ რო დავდგეთ აქედან დავუშვათ ტიპებს სნაიპერით რა, მაგრამ რაკეტას მესვრიან და გამასხმევინებენ ტვის. მთლიანი კუნძული ჩანს ღადაო. აი ძმა, საგუშაგო გავიჩითეთ. კიდე ზევით შეგვიძლია ასვლა, აქედან არ გადავარდით, ძმა, სიმაღლის მეშინია. დაბლა არ გადაიხედო ფრანკლინ. აუ, ცოტა რაღაცეები კი ქანაობენ, მაგრამ არა უშავს. ბიჭო, ღადაო რომ ხელაზე ავდივართო. მიდი. კაი, კაცი ავიდა ზევით. რამდენი მეტრია ნეტა ეხლა? აუ, აქედან რო გადავარდე, ხო ხმაც აღარ ისმის უკვე, არ სულიერი ხმა აღარ ისმის აქედან და. ეგ არის. რაღაც ქანაობს, ცოტა შემეშინდა და მთლიანი კუნძული ხუთი თითივი ჩანს. კაი. ჰაერსაწინააღმდეგო დაცვა, დაცვა, დაცვა. მთლიანი სახლი შემოღობილია, დაცვა, მთლიან სახლს ღობე არ ტყავს აგერ, იქ ერთი დაცვა დგას. იქითაც ალბათ დაცვებით განა, უბრალოდ ეხა სნაიპერის ბინოკლში ვერაფერს ვერ ხედავ, თვითმფრინავის ასაჯდომი. უეჭველი ავგუსტინის სახლია. მეორე დაცვა აგერ კიდე ერთი და რამხელა სასახლე აქვს ბიჭო ტიპს აზი ხარ? აი იქ კიდე რა ხდება, კაცი ეგ რაღაც შეკრება აქვთ. ვსო, ეგ არის ბიჭო, გავჩითეთ. ავგუსტინიც იმენა ამ კუნძულზე არის უეჭველი, რაღაც შეკრება აქვთ ეგერ. აი ამ მაგათი დაცვის შავი მანქანა, იქაც რაღაც ჰაერსაწინააღმდეგო სისტემები, ზღვიდან მოგვიწევს იქ მისვლა, თორე აქედან ჩვენ შანსი არ არის ვერ შევალთ. აქეთაც დაცვა. კიდე აქეთ რა ხდება? აქეთ არა. ის ვინ არის? ალბათ ისვენებს ვიღაც თავის გემოზე. რატო? ეტოქში ეს ვიცით. მარტო უბრალოდ ვერ შევძლებთ მან შესვლას. იქით რა არის? იქ არ ვიყავით კაცო? იქითაც საგუშაგოები, აქეთ ბევრი დაცვა არ დგას ყოველ შემთხვევაში. ეგერ აი, ვიღაცას ფრითავენ ეგერ ღადაობ? შეუკვეთა ალბათ ავგუსტინმა იქ ვიღაცის გასუხარება. კაი, მოკლედ ყველაფერი ნათელია რა. იმ კუნძულზე რა ხდება? იქ რა არის? იქ ხო არ მალავს ტიპის შემთხვევით განცდო და აქ ფუხ კოშკურასთანაც თვითმფრინავი და ჯარის მანქანები, კაი. ეგ არის ყველაფერი დავალივე რეთ. აი აგერაც აქ რაღაც ხდება, ნახეთ. აი ეს ის მანქანაა რო დადის წყალში, ის არ ვიცი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ტექნიკები არის რა. აი აგერ აქ ხაფანგი რაღაცის ხადაობ. რამხელა კუნძული აქვს წარმოიდგინეთ ტიპს, რამდენ რაღაცას აკეთებს აქ და კაი, წავედით დაბლა. ვა, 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 ფრანკლინ, ნახე ჩემი რას დატასაობს. დავაი, ჩახტი ძმა. ოპა, ხელი ხო არ გეტკინა. დავაი, წავიდა. ოღონდ აქ არ ჩავარდე ძმა, წავიდა. წავიდა, გენაცვალე კიდე, კაი, ესე უცბად ჩასრიალდა. ცოდნია. ვახ, ვახ, მანდ არა ძმა. ვახ, ვახ. დაბლა. წავიდა, იარაღი მაინც დავმალოთ, იმიტომ რომ ეგეთ ხალხთან ეხა იარაღის გამოჩენა არ გვინდა, ვითომ ჩვენს გემოზე აქ რაღაცეები გავჩითეთ რა. დავაი, ჩამოვედით და ესეც ესე და ოპა. მოკლედ შემოწმებულია რა ბიჭებო ყველაფერი. ჰაჰა, შემოწმებულია რა, წამოგყევი. რა? წამოგყევი ბიჭო, ეს მანქანა აქ საიდან გყავს? ბიჭო, ავგუსტინმა მომცა თო? ჰა, ავგუსტინთან მუშაობ არა? გამოდი ბიჭო, აქ დროზე აბა ერთი შენ. ეგ არის, ვსო. ოპა, ეგ არის. არ მოკლა რა, არ მოკლა რა. კარგად მეყოლე. ვსო, აქ ვინმე ხო არ დაგვინახა? ეგ არის, ვსო. დამწვეს ბიჭო ამათმა უეჭველი რა და მაგიტო დამხვდნენ ეგრევე დაბლა ნახე რა იქ ავტომატიანი ტანკერი ყავთ. ვსო, გადავედი ახლა უკვე შეტევაზე. აქ რაღაცას კი არ აწყობენ, უბრალოდ უყურებდნენ აქედან ესენი. კაი, მე ეხა აი იმ ტიპს გადავარჩენ იქეთ, დავიწყე მე უკვე შეტევა, აღარ მაინტერესებს. ეგ არის, ორი კაცი აქედან მოხსენით, აქაც დაცვის ბიჭები. ვახ, ჩემი სნაიპერი აქ ვერ მესვრი, ძმა, ვერ გამარტყავ მაგ ტყვიას, ეგ არის. წამოვიდეთ აბა ერთი აქეთაც ვნახოთ ვინმე ხო არ არის და ეს ესე. ოპა, აგერ არ ყოფილი. ოპა, მესვრის ტიპი მოდი აქ. ოპა, მოდი აქ. ვიღაც მესვრის, საიდან რაღაც ერთი წამი. ვახ, შენი, ეგ არის, ვსო, მოხსენით. ძალიან კაი, წავედი ეხლა აქედან, რაც შეიძლება მალე, სროლების ხმა რო ატყდა, არ მაწყობს ეხლა მე მაინც და მაინც აქ ჩემი მანქანის გამოჩენა და დავაი გავაჭერით დაბლა, ეს ესე. რა ეგონათ ბიჭო ამათ რო ეხლა? ვახ, ვახ! ეს ხელოსნები არიან კიდე, კაი, აქ რაღაცას აკეთებენ და მაგათ არ ვერჩით. აქეთაც არაფერი და ერთი დაბლა მაინტერესებს რა ხდება იმ კოშკურასთან, იმათაც უცბად გავასუხარებ რა. თქვენ კი მანამდე მეგობრებო არ დაგავიწყდეთ რომ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი, იმიტომ რომ ხვალვე გამოვიდა ეს მომდევნო ვიდეო და კოშკურასთან ვნახოთ ეხლა რა ხდება. ოპა, აქ რა არის? რაღაც შემოღობილი ტერიტორია. დაბლა რამე გვირაბი ხო არ არის დედას ვიცო, რანაირი შემოღობილი ადგილია. არა, კაი, წამოვედით ესე. აშკარად აქ რაღაც ხდება. მოდი აქ. ბიჭებს სალამი. აუ, ვა, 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 ვახ, ვახ, ვახ. ახ, ხო არ ღადაობ რა მინდოდა ბიჭო, Black Mamba-ის Lamborghini დავკარგეთ, ძალიან ცუდი. ვა, ერთ წამი, ზოგი ჭირი მარგებელიაო, რა ხდება აქ? ჩავყვინთე? ამა შეხედეთ, ბიჭო, კიდე კაი. დედას ფიცაო არ, კიდე კაი აქ, ვერტმფრენით მოვედით. აი, გამო, ფრანკლინ, არ აფეთქდეთო. ზღვა არის დამინული კუნძულის გარშემო. მიღადავებ აქ რო კატერით გამოიარო, ეგრევე ბრახვან და ვსო, კარგად მეყოლე. ყველგან მინები არის, ხო? აგერაც, აი აქ ყველგან აბსოლუტურად არის მინები. ბიჭო, რამხელა დაცვა აქ ტიპს წარმოიდგინე. ჯერ ხო ჰაერსაწინააღმდეგოები აქვს. მერე კუნძულის გარშემო ტიპს ეს ჯაჭვი სად მიდის? აი აგერ, ნახე რა, რამდენი ბომბები აქვს თო. წავედი, ოპა, აქ მას არ გამოვედო აქ, ჯობია ამოვიდე აქედან, იმიტომ რომ ეხლა არ გააქტიურდეს რომელიმე აქ და იქიდან მგონი ზვიგენი მიახლოვდება, არ ვიცი. გავუხევ თავს, მა ახლოს არ მოხვიდეთ ყველად. გადი აქედან. დავიჯერ რომ ეხლა იმათმა ვერ დამინახეს. ამოვიდეთ აქედან ფრთხილად. იარაღი ავიღოთ ყოველი შემთხვევისთვის. ვსო, Black Mamba ძმა შეტევაზე გადავიდა, თან გადაკეტილი მაქვს ეხლა სიჯის ამბის გამო. რაც იქნება, იქნება. ან სიჯის მივეწევი უკან, ან კიდე Black Mamba აიღებს მთლიან კუნძულს ერთი კაცით. წადე ბიჭო აქედან, მიდი ფრანკლინ. ვახ შენი. ძლივს, წავიდა. ცოტა ფრთხილად ვიყოთ, აქ როგორც წეღან დავინახე ბინოკლიდან, ვიღაცეები იყვნენ. ოპა, ერთი. ვახ! ესე, всё, კაცშული აღარ არის მგონი, ეგ არის. რას აკეთებენ ნეტა ესენი აქ? ვახ, შენი გაიწი აქედან, ამათ მანქანას ავიღებ, მაგრამ აქ ვერ შევალ? ვერა, დაკეტილია. ვერთმრენ კი ყავთ აქ დასაბუმი. კაროჩე, რა არ ვიცი, ის სახლი უკვე ვიცი სადაც არის. წესით უკვე ჩვენზე ძებნას გამოაცხადებენ, მაგრამ კაი ისე რომ ლამბორჯინი მოვიშორეთ. ხვალ ჩავაკითხავთ სიჯეს აუცილებლად. დღევანდელი ვიდეო ცოტა პატარა გამოვიდა, მაგრამ ეს რო არ გადამეღო შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ კუნძული უნდა დაგვეთვალიერებინა, გაგვეგო რა ხდებოდა და სად იყო ავგუსტინის სახლი და დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რომ ხვალ დაიდოს ორი ვიდეო.